პირველი უმაღლესი დონის ვიზიტი საქართველო-ხორვატია შორის. საქართველოს პრემიერ-მინისტრი ზაგრებში სამუშაო ვიზიტს იწყებს. ვიზიტის ფარგლებში ირაკლი ღარიბაშვილი მაღალი დონის ორმხრივ შეხვედრებს გამართავს და ხორვატიის რესპუბლიკაში საქართველოს საელჩოს გახსნის ღონისძიებასაც დაესწრება. მთავრობის მეთაური ზაგრებში დელეგაციასთან ერთად გაემგზავრა. რა საკითხებზე გაამახვილებს საქართველოს პრემიერ-მინისტრი ყურადღებას? სალომე ქოქიაშვილი გვერდება ახლა ზაგრებიდან პირდაპირ ეთერში. სალომე, გისმენთ. მთავრობის მეთაური უკვე ხორვატიის დედაქალაქში იმყოფება, თუმცა ზაგრებში ოფიციალური შეხვედრები ხვალ დილიდან აიღებს სტარტს. უნდა ითქვას, რომ საქართველოს მთავრობის მეთაურის და მასთან ერთად მთავრობის წევრების სამუშაო გრაფიკი ხორვატიაში საკმაოდ დატვირთულია, თუმცა ამ გრაფიკში, რა თქმა უნდა, ცენტრალური ადგილი უკავია ირაკლი ღარიბაშვილის შეხვედრას მის ხორვატ კოლეგასთან. საქართველოს მხარდამჭერი და მეგობარია ხორვატია, განსაკუთრებით მისი ევროპული ინტეგრაციის გზაზე, და იცით, რომ დეკემბრის ბოლოს, როდესაც ევროკავშირის წევრი სახელმწიფოები ჩვენს ქვეყანასთან დაკავშირებით მიიღებენ პოლიტიკურ გადაწყვეტილებას, მიენიჭოს თუ არა საქართველოს კანდიდატის სტატუსი საქართველოსთვის 27-ვე წევრი სახელმწიფოს, რა თქმა უნდა, მათ შორის ხორვატიის მხარდაჭერა არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი. სხვათა შორის, ამ ნაწილში საქართველოს მნიშვნელოვან წილად შეუძლია და საქართველოსთვის საინტერესო არის ხორვატიის გამოცდილების გაზიარება, რომელიც ევროკავშირს 2019 წლის 1 ივნის, ანუ ზუსტად 10 წლის წინ შეუერთდა. უნდა ითქვას, რომ 2003 წლიდან ხორვატიის საგარეო პოლიტიკა იყო ორიენტირებული სწორედ ევროპულ კურსზე, ევროპულ მომავალზე, რის შემდგომაც უკვე გაწევრიანების მოლაპარაკებები ხორვატიამ ევროკავშირთან დაასრულა 2011 წელს და ორ წელიწადში უკვე შეუერთდა ევროკავშირს. შესაბამისად, ხორვატია, რომელიც ტერიტორიულად თუ მოსახლეობით, ანუ შეიძლება ითქვას, არის დაახლოებით იგივე ფართობის მოცემულობის ქვეყანა, როგორიც არის საქართველო, ხორვატიის გამოცდილების გაზიარება ამ თვალსაზრისით იქნება განსაკუთრებით საინტერესო და უნდა ვივარაუდოთ, რომ სწორედ საქართველოს ევროპულ მომავალს შეეხება. საუბარი ხვალჩანიშნულ ყველა შეხვედრაზე, მათ შორის ირაკლი ღარიბაშვილისა და მისი ხორვატი კოლეგის პირისპირ შეხვედრაზეც. საქართველოს პრემიერ-მინისტრის ბატონი ირაკლი ღარიბაშვილის ვიზიტის ხორვატიაში არის ასევე პირველი უმაღლესი დონის ვიზიტი ჩვენი ქვეყნების ურთიერთობის ისტორიაში. ამიტომ ეს თავისთავად უკვე ახალი ეტაპის დასაწყისია ჩვენს ურთიერთობებში. ხორვატია, ისევე როგორც საქართველო, მსგავსი არიან ხორვატია და საქართველო ერთმანეთის, როგორც ტერიტორიული სიდიდით, ასევე მოსახლეობის რაოდენობით, ასევე უახლესი ისტორიული წარსულით. ამიტომ მათი გამოცდილების გაზიარება ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. ხორვატია აქტიური მხარდაჭერია საქართველოს ევროკავშირის გზაზე და ამ ვიზიტს აქედან გამომდინარე ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება. ზაზე კოქსაძე, რომლის კომენტარსაც ისმენდით ახლა პირდაპირ ეთერში, წარმოადგენს საქართველოს ხორვატიაში, ანუ ის იქნება საქართველოს ელჩი ხორვატიაში, ზაგრებში ხელმძღვანელებს ქართულ მისიას საელჩო. აქამდე საქართველოს ხორვატიაში არ ჰქონია, შესაბამისად ოფიციალურად გაიხსნება ხორვატიის დედაქალაქში ზაგრებში საქართველოს დიპლომატიური წარმომადგენლობაც, უბრალოდ საელჩო. მადლობა, სალომე ქოქიაშვილი საუბრობდა ზაგრებიდან.